საცხოვრის მოწაფეებმა გაიგეს და აღიარეს, რომ იგი იყო ქრისტე, ძეღვთის საცხოველის. თუმცა მისი დიდების განცხადებას ელოდნენ მიწაზე, მაგრამ უფალმა მათ გაანდო, რომ ჯერ არს მისა იერუსალიმა დახსვლაი და ფრიად უნება იმ ღვთისმოძღვართაგან და მწიგნობართა და მოხუცებულთა და მოკლად და მესამე დღესა აღდგომად, რადგან მისი მეუფება იყო არა ამ სოფლისა, არამედ მარადიული. ნებასა და სიკვდილზე საუბრიდან მეექვსე დღეს წაიყვანა იესომ პეტრე, იაკობ და იოანე ძმამისი და აღიყვანა ისინი თაბორის მაღალ მთაზე სალოცავად. ლოცვის დროს უფალმა მოწაფეთა წინაშე იცვალა სხვად ფერად და განბრწყინდა პირი მისი ვითარცა მზე, ხოლო სამოსელი მისი იქმნა სპეტაკ და ელვარე ვითარცა თოვლი, რომელი ყოველსავე მურკნალ საქვეყანასაზე და ვერხელი წიფების ეგრეთ განსპეტაკებად. ეჩვენათ მათ აგრეთვე ორი კაცი დიდებით, რომელიც იყვნენ მოსე და ილია. ისინი უფალთან თანაზრახვიდნენ იერუსალიმში მის აღსრულებაზე. უჩვეულო სახილველით დამძიმებულნი იყვნენ მოწაფენი. პეტრემ უნებლიეთ უთხრა, რომ მათია ყოფნა კეთილიყო და თუ მოძღვრის ნება იქნებოდა, აქ სამი ტალავარი დაედგათ: ერთი იესოს, მეორე მოსეს და მესამე ილიასათვის. ვიდრე იგი ამას ამბობდა, ღრუბელი ნათლისა დაადგა მათ და აგრილობდა. როგორც წმინდა წერილი გადმოგვცემს, მოწაფეებს შეეშინდათ ღრუბელში შესვლა და აჰა, ხმა იყო ღრუბლიდან. ესე არს ძე ჩემი საყვარელი, რომელიმე სათნო ვიყავ, მაგისი ისმინეთ. ამ ხმით შეშინებული მოწაფეები პირქვე დაცვივდნენ. მიუახლოვდა მათ იესო, შეახო ხელი და უთხრა: აღდეგით და ნუგეშინი. სახარებისეულ ამ მოკლე მონათხრობში გაცხადებულია ჭეშმარიტი რელიგიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეპიზოდი, როდესაც განკაცებულმა მაცხოვარმა გააცხადა, რომ ძეკაცისა სრულად ძეღმრთისაც იყო და მოწაფეებს აჩვენა დაცემული ადამის განღფრთობილი სხეული. და რაც მთავარია, მარადიული, ღვთაებრივი ნათელი და უვალი. ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებისთანავე, მოციქულთა სწორი დედოფალი ელენე მაცხოვრისა და ღვთისმშობლის მიწიერი ცხოვრების მომცველ წმინდა ადგილთა განწმენდასა და იქ ტაძრების აგებას ბრძანებს. მათ შორის სხვა მთავარ სიწმინდეებთან ერთად თაბორის წმინდა მთაზეც აიგება საგანგებოდ ფერისცვალებისადმი მიძღვნილი პირველი ტაძარი. ფერისცვალება უძველესი დროიდანვე ერთ-ერთ მთავარ დღესასწაულად ითვლებოდა. დღესასწაულისადმი მიძღვნილი მრავალი ეკლესია გვხვდება მთელ საქრისტიანოში და ბუნებრივია ეს ერთ-ერთი ათორმეტაგანი იმ თავითვე დამკვიდრდა ქრისტიანული ხელოვნების ყველა დარგშიც. წმინდა მამათა განმარტებითი თხზულებების გაცნობის შედეგად გამოსახულების ერთი შეხედვით უმნიშვნელო დეტალიც კი ღრმა სემანტიკის მქონედ წარმოგვიდგება. ფერისცვალების თარგმანებითი ტრადიცია ამ თვალსაზრისით ძალიან მდიდარია. დღესასწაულის კონკრეტული გამოსახულების ანალიზი შეუძლებელია ფერისცვალების დაფარული სახის მეტყველების განუხილავად. ფერისცვალებისას უფალმა მოციქულებს განაცხადა საკუთარი დიდება. ერთ მხრივ განაცხადა მან ღვთის განკაცებული მდგომარეობა და ამოდროულად განაცხადა განღვთობილი ადამიანის მდგომარეობა. და ის ნათელმოსილება, რომელიც მას თან ახლდა, ეს არის სწორედ აღდგომის შემდგომ ადამიანის მარადიულ ყოფაში ყოფა, რომელიც ჰქონდა ადამს სამოთხეში. მოციქულები მაცხოვარში ხედავდნენ ღვთაებრივ მოქმედებას, ეს როდესაც სასწაულებს ახდენდა და მის ნებას მხისიერად დევდა ღვთაებრივი მოქმედება და სასწაულები, მაგრამ ვერ ხედავდნენ მასში იმ დიდებას, რომელსაც ის ატარებდა. ეს სწორედ ისაც შეამზადა უფალმა ეს მოციქულები იმისთვის, რათა მათ აღექვათ და შეძლებოდათ აღქმა მაცხოვრის დიდებისა. აი სწორედ მაშინ ჩვენა მათ ეს მდგომარეობა, რომელსაც ის განკაცების შემდგომ ატარებდა თავის თავში. წმინდა თეოფილაქტე ბულგარელის მიხედვით მაცხოვრის სამოსლის განსპედაკება ფერისცვალებისას დაცემული ადამის აღდგომისა და მისი სასუფეველში უხრწნელად შეყვანების ხატია. თუ კი ფერწერაში ფერით ხდება საღვთისმეტყველო კომენტირება, ამ თვალსაზრისით ჭედური ხატების შესაძლებლობანი ერთგვარად ზუმწია. თუმც კი ეს სიმწირე არსებითია და მრავლის მეტყველი. მხედველობაში გვაქვს ვერცხლის მოოქროა.
სადაც ზვირფას ლითონს ოდენ დეკორატიული მნიშვნელობა კი არ ჰქონდა, არამედ მეტაფორული. მთელ სიბრტყეზე დაფენილი ოქრო მის ერთიან სივრცეს განაბრწყინებდა უნირთო, ღვთაებრივი ნათლით. როგორც წესი, ფერისცვალების გამოსახულებაში განდიდებული მაცხოვარი ერთ ოვალშია მოქცეული. ამხრივ უჩვეულოა ზარზმის ხატი, სადაც პატარა ტრადიციული შარავანდედი უფლის ღვთაებრივ ბუნებას განადიდებს. ხოლო დიდი შარავანდედი კი მის მიერ განფრთობილ კაცობრივ ბუნებას, ანუ სხეულს. ცხადია, ოსტატმა განსაკუთრებით გაუსვა ხაზი ახალი ადამიანის ფერისცვალების დოგმას. ზარზმის ფერისცვალების ხატი წინ უძღოდა ღირსმამა სერაპიონ ზარზმელს დღიდან ახალი სავანის დაარსების მიზნით პარეხის მონასტრის დატოვებისა. სიწმინდე ყველაზე ადრეულია მსოფლიოში ზუსტად დათარიღებულ ჭედურ ხატებს შორის. შემორჩენილი წარწერის მიხედვით მისი ძირითადი სახე 886 წელს შეუქმნიათ. ღვთისმეტყველთა აზრით ფერისცვალებისას უფალი იმძალით გამობრწყინდა, როგორც მოწაფეთა ცნობიერება შეეძლო მისი თვირთვა, რადგან ვერავინ შემძლებელ არს უფლის მთელი ძალით ხილვისა. უჩვენე მოწაფეთა შენთა დიდება შენი ძალისაებრ მათისა. სახიერი უფალი ადამიანამდე ისე დამდაბლდა, რომ იგი არ შესწვა. ამიტომაც გაჩნდა ფერნაცვალი მაცხოვრის გარშემო ღრუბელი, რომელი აჩრდილობდა. თუ მოსე სინასწმინდა მთაზე შევიდა ბნელსა და არმურის ღრუბელში, ფერისცვალებისას ვხედავთ უკვე ნათლის ღრუბელს, რადგან მოსე რჯული სიბნელის ხანაში იყო, მაშინ როდესაც ფერისცვალებისას ნათელი იგი სოფლად იყო მოსული. საგულისხმოა ისიც, რომ რაღაც მომენტში მაცხოვარი მარტო რჩება ღრუბელში, რასაც წმინდა მამები ხსნიან მამის მიერ მხოლოდ შობილი ძის განდიდების სურვილით. ბუნებრივია იბადება კითხვა, თუ რატომ იქნენ გამორჩეული ისინი ძველი აღთქმის წინასწარმეტყველთა გუნდისაგან. პასუხი, როგორც ყოველთვის, მრავალმნიშვნელოვანია. ერთი არგუმენტით არ მოიწურება ასეთი მნიშვნელოვანი შერჩევა. და მრავალთაგან რამდენიმე შეიძლება გამოიღოს. ერთი ის, რომ მოსე წინასწარმეტყველი მოწმობს მიცვალებულთა სახელით უფლის დიდებას, ხოლო ილია წინასწარმეტყველი, ვითარცა ცეცხლოვანი ეტლით ზეაღტაცებული, ის ზეციური სასუფევლისეული, ცოცხალთა სახელით მეტყველებს უფლის დიდებას. ანუ თუ შევაჯამებთ, ასე გაჟღერდება ეს: მიცვალებულთა და ცოცხალთა სახელით თაყვანისცემენ უფალს. მოსე და ილია წინასწარმეტყველნი არიან უდიდესნი ძველი აღთქმის სივრცეში და აქედან გამომდინარე, როგორც უმაღლესი წინასწარმეტყველები, თაყვანისცემენ რა უფალს, ამით გაცხადდა, რომ იესო არის ღმერთი და არა რიგითი წინასწარმეტყველთაგანი, როგორც მაშინ ეგონათ ზოგიერთებს ისრაელში. და ბოლოს იოანე ოქროპირის მიერ გამოთქმული ამგვარი არგუმენტი: ვინ მოიწვია უფალმა ფერისცვალების დროს? ის დიდი წინასწარმეტყველები, რომლებიც შეჩვეულნი იყვნენ მთაზე მარტო ასვლას და მარტო პირისპირ უფალთან საუბარს. და აი ამ განსაზღვრებიდან გამომდინარე ჩანს, რომ იგულისხმება მოსეს ასვლა სინას მთაზე და ილია წინასწარმეტყველის საუბარი უფალთან ქორების მთაზე. რით არის ჩვენთვის ეს საგულისხმო? პირდაპირ ასახვას პოულობს იკონოგრაფიაში. ჩვენ გვაქვს იმგვარი გამოსახულებები, სადაც ფერისცვალება ტრადიციული თაბორის მთის ნაცვლად გაშლილია სამ წვერვალზე. მაგალითად შეიძლება მოვიყვანოთ ანანაურის ფერისცვალების კომპოზიცია. ძალიან ნათელი და ხაზგასმულია, აქ სამი წვერვალი: ერთზე დგას უფალი, ერთზე მოსე და ერთზე ილია.
ეს მხოლოდ კომპოზიციური გადაწყვეტით არ აიხსნება და პირდაპირ ასოციაციურად უკავშირდება კლარჯულ მრავალთავში დაცულ ზემორე მოყვანილ განმარტებას. ანანაური კლდეში ნაკვეთი სოფელია, რომელიც ვარძიას ეკვრის. დღესდღეობით ვარძია ორივე კომპლექსის საერთო სახელია. ანანაური კი მხოლოდ მეათე საუკუნით დათარიღებულ ერთ პატარა დარბაზულ ეკლესიას შემორჩა. მთლიანად მოხატული ტაძარი გამორჩეულია თავისი კედლის მხატვრობით, რომელიც უფრო გვიანდელია და მე-16 საუკუნეს განეკუთვნება. რატომ შეირჩა მაინც და მაინც სამი მოციქული და კონკრეტულად პეტრე, იაკობი და იოანე? უპირველესად აღსანიშნავია ის, რომ მოციქულებს შემდეგ უნდა დაემოწმებინათ ნანახი ფერისცვალება, ხოლო რჯულის მიხედვით სამის მოწმობას აქვს უეჭველობა. მათი გამორჩევა იყო მის მიხედვით, თუ რა სარწმუნოებისანი იყვნენ, რა სიყვარული ჰქონდათ მათ უფლისა და რისი დამტევლენნი იყვნენ ისინი. რადგან ამ მადლმოსილების დატანისთვის საჭირო იყო ძალიან დიდი სიყვარული ღვთისა. და შემდგომშიც, როგორც პეტრე მოციქულმა, ისე იოანემ და იაკობმა აჩვენეს ეს სიყვარული ღვთისა. პეტრე მოციქული გამორჩეული მისი გზნებარე მოშურნეობით ღვთის სიყვარულისა, მან თავის ცხოვრებით დაამოწმა ეს. ამიტომ ეწოდა მას კიდევაც კეფა, კლდე. იოანე ღვთისმეტყველი განსაკუთრებული აღქმითა ღვთის სიბრძნისა და მისი მადლისა და ამავდროულად ისეთი სიყვარულით, რომ მაცხოვარმა სწორედ დედა ღვთისმშობელი მას ჩააბარა. და იაკობი, რომელმაც თქვა, რომ ის შესვავდა იმ სასმის, რომელსაც მაცხოვარი შესვამდა. პირველი მოწამე სწორედ იაკობი არის, რომელმაც დაამოწმა თავისი სიკვდილით მაცხოვრის ღვთაებრიობა. ღვთის განცხადებას გარკვეული ძალა ახლავს ღვთის მადლმოსილებისა, რომელიც აუცილებლად შიში აგდებს ადამიანს და ესენი თავისთავად დიდ შიში ჩავარდნენ, რადგან დაეცნენ პირქვე, ესე იგი მიწაზე შეშინებულნი, რადგან ხმა, რომელიც მათ ესმოდა, ის ღრუბელი, რომელშიც ისინი იმყოფებოდნენ და ის დიდება, რომელიც მაცხოვარს ახლდათან, მათში ძალიან დიდი შიში აღძრა. ბევრ სხვა ასპექტთან ერთად ამ კუთხით მეტად ფასეული და გამორჩეულია ჩვენთვის ზარზმის ფერისცვალების ხატი. სახელი ზარზმა მოდის თვითონ ხატის სიღრმისეული სახის მეტყველებიდან და თავისი ფუძით ის არაჩვეულებრივად გვახსენებს ზარგანხდილობას, რომელიც მიიღეს მოციქულებმა უფლის ფერნაცვალი უფლის ხილვისას. ანუ ზარზმის ფერისცვალების ხატი მთლიანობაში, აი ეს კომპოზიტი ზარზმა და ფერისცვალება უკავშირდება თაბორისეული ფერისცვალების ხატს. წმინდა მამათა მიერ მთა გაიაზრება, როგორც მინიშნება სულიერ სიმაღლეს. ის ვერტიკალი, რომელიც უპირისპირდება მიწას, ამყვანებელია ზეცამდე. უფალმა თაბორზე ფერისცვალებით ხილვის ზეციურობა და მარადიულობა აჩვენა. ამიტომ, რაც უფრო ხაზგასმულია გამოსახულებებში მთა, მით უფრო გაძლიერებულია დღესასწაულის ზეციური ჟღერადობა. თუმცა ქრისტიანულ იკონოგრაფიაში იმგვარ რედაქციასაც ხვდებით, სადაც თაბორი სრულიად უგულებელ ყოფილია. ამის მაგალითს წარმოადგენს სინას მთის წმინდა ეკატერინეს მონასტრის ღვთისმშობლის ტაძრის საკურთხევლის კონქის მოხატულობა. ფერისცვალების ის რედაქციები, რომელიც მთას გამოტოვებს, პირდაპირ გვიჩვენებს, რომ რა დღეს საჭიროა მთის ხილვა, რადგან თვით უფალი გამოპრწინდა ფერისცვალების დროს და თვით იგი მოიცავს ყოველგვარ აღუმატებელ და თვალშეუდგამ სიმაღლეს. ახლა აი ეს იკონოგრაფიული რედაქცია, რომელზედაც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, სინას მთისა, არაჩვეულებრივ ასახვას პოულობს ქართულ სახვით მასალაში. მხედველობაში გვაქვს უპირველეს ყოვლისა უნიკალური ხატი ზარზმის ფერისცვალებისა, სადაც თაბორი ასევე არ გამოისახება, აგრეთვე რიგი მინიატურებისა და ფრესკების. თაბორის გამოსახულება გამოტოვებულია ნიკორ წმინდის აღმოსავლეთ ფასადის რელიეფურ გამოსახულებაშიც. ფაქტობრივად, ქართულ რელიეფურ ხელოვნებაში ეს ერთადერთი ნიმუშია ფერისცვალების. ნიკორ წმინდა უხვადაა შემკული მდიდრული ჩუქურთმებით. ფაქტობრივად, ქართულ ტაძართა სკულპტურული გაფორმება სწორედ ნიკორ წმინდაში აღწევს წვერვალს.
გამოსახულება ძალზე ლაკონურია. უძუნწესი ელემენტებით გარკვეულად კომპენსირებულია იკონოგრაფიულ დეტალთა ნაკლებობა. მაცხოვარი და წინასწარმეტყველნი შარავანდ მოსიულნი არიან, რითაც მათი ზეციურობაა ხაზგასმული. მოციქულთა უშარავანდობა კი მათი ჯერ კიდევ მიწიური მკვიდრობის მანიშნებელია. მომეჩარჩოებელი ორნამენტი შესაძლებელია დიდების ტოლფასიც იყოს. გასათვალისწინებელია მისი კონფიგურაციაც, რომელიც ოთხკუთხედისა და ნახევარწრისაგან შედგება. ქრისტიანული სახისმეტყველებიდან ვიცით, რომ ოთხკუთხედი მიწაა, ნახევარწრე კი ცის გეგმილი. ასე რომ მოჩარჩოება ამ შემთხვევაში გაერთიანებულ ცასა და მიწას განასახიერებს. ფერისცვალება ნიკორწმინდაში გამოსახულია ფასადის უმაღლეს წერტილზე, რაც მისი თეოფანიური სიღრმის მნიშვნელობას ეფუძნება. კაცხის ჯვრის ფერისცვალების სცენაზე მაცხოვარი დგას არა თაბორზე, არამედ კვარცხლბეკზე, ხოლო მოციქულთა ნაცვლად თავისუფალი კლაკნილი ხაზით გამოსახულია ღრუბლები, ანუ განსახიერებულია ცათა სიმაღლე. ამ განცდას კიდევ უფრო აძლიერებს სცენის ჯვრის თავში მოთავსება. მინდა თეოფილაქტე ბულგარელის მიხედვით მოსალოდნელი ჯვარცმით შეშინებული მოციქული პეტრე სამ ტალავარს იმიტომ შესთავაზებს მაცხოვარს, რათა უსაფრთხო ადგილას დარჩნენ, სადაც დაიცავენ მოსე და ილია, მაგრამ ამავე დროს დასცენს: თუ გნებავსო, რათა თვით რჯული არ ყოფილიყო. ამით სწორედ სამებაზე მიუთითეს, ეკლესიაზე მიუთითეს მართ, რათა სწორედ ეკლესიაში ხდება ადამიანის მადლმოსილებაში ყოფა და ცხონება, მაგრამ არ მიუთითეს საკუთარ თავზე, რათა არ ჩათვალეს ღირსად საკუთარი თავი ამ დიდებისა. თუმცა კი მოეწონათ ეს, რა იცოდნა რა პეტრე მოციქულმა მაცხოვრისგან, რომ ის შემდგომ უნდა ჯვარცმულიყო და უნდა მომხდარიყო შემდგომ აღდგომა, აი ამისგან დაცვა მოსთხოვა. ესე იგი უარის თქმა მოსთხოვა, სთხოვა უფალს, რათა აღარ განევლო ეს გზა მაცხოვარს, არამედ რადგან იხილეს მათ ეს დიდება, რაც უნდა მომხდარიყო შემდგომ აღდგომისა, მოეწონათ ეს და იფიქრეს, რომ დარჩენილებია აქ და ამ ნეტარ ყოფაში სამარაჯამოდ გაეგრძელებინა ცხოვრება. ამის დასტურს წარმოადგენს ისეთი რედაქციები ფერისცვალებისა, სადაც დიდების რკალში მაცხოვართან ერთად შესულნი არიან წინასწარმეტყველები. ეს ერთდროულად წმინდა სამების ერთარსებისა და ეკლესიის დიდების ხატია. შემთხვევითი არ არის წმინდა მოციქულ პეტრეს პირით საუბარი სამ ტალავარზე, რადგან სწორედ მას დაეფუძნა ერთი წმინდა კათოლიკე ეკლესია. თვით ტალავარის განმარტება წმინდა თეოდორე ჰარანელის მიხედვით კი ასეთია: მოციქული ტალავრობასა ეკლესიისასა იტყვის, რათა მას შინა დაიჩრდილონ შვილთა ეკლესიისათა სიცხისამის განწვალებისა. ზარზმის დედაღვთისას სასწაულების ციკლში ერთიანი დიდებით არიან შეკრული მაცხოვარი და წინასწარმეტყველი. მათ ერთობას ახსნას აძლევს მოციქული პეტრე, რომელიც უფლისკენ მიმართული სამ ტალავარზე მიანიშნებს. ეს წმინდა სამებისა და ეკლესიის განდიდებაა. ფერისცვალება არის ხატი ერთიანი ეკლესიისა, რადგან ეკლესია სწორედ მიწისა და ცის გამაერთიანებელი, ჟამიერის მარადიულობამდე მიმყვანებელია. ამიტომაა, რომ ეკლესიის წმინდა სხეულად ითვლება იესო ქრისტეს წმინდა სხეულიც. ნათლისღებასთან ერთად ფერისცვალება ერთ-ერთი თეოფანიური დღესასწაულია, რომლის დროსაც გაცხადდა უფლის დიდება. თაბორის წმინდა მთაზე გაბრწყინდა არა მარტო იესო ქრისტეს ღვთაებრივი ბუნება, არამედ მთლიანად წმინდა სამება. მამა ღმერთის წამებს ღრუბლიდან: ესე არს ძე ჩემი საყვარელი. ძე გაბრწყინდა ნათლით. მაგრამ როგორ განსახიერდა სული წმინდა ფერისცვალებისას? ერთია თვითონ უფალი იესო ქრისტე, ხმა მამისა, რომელიც ეწამებოდა ძედ, ჩვენ ვიცით, რომ ფერისცვალების დროს გაისმა მამის ხმა თაბორის მთაზე, და ხოლო ის ღრუბელი, რომელიც აგრილობდა, ნეტარი თეოფილაქტე ბულგარელის განმარტებით, თვით სული წმინდა. ასე რომ მაცხოვარი დიდებით, ანუ ღრუბლით და ხმა მამისა, ეს არის წმინდა სამების გაცხადება. როდესაც მოსეს ეძლევა ათიმცნება, აი სწორედ მაშინაც ღრუბელი ჩამოწვება, სადაც შედის მოსე, თუმცა ეს ღრუბელი არის სიბნელეში, რადგან თვითონ ადამიანები იყვნენ მაშინ სიბნელეში და რჯულის მიცემა იყო პირველი მოქმედება უფლისა და ადამიანისა. მაგრამ აქ ნათელმოსილებით არის ღრუბელი, ნათელი არის, რადგან აქ უკვე
რწმენა არის ადამიანისა და სიყვარულისა, ამიტომ ადამიანებიც განსხვავებულ დამოკიდებულებით არიან უფალთან, ამიტომ უფალიც უფრო ნათელმოსილებით არის და ამიტომ ადამიანებს და უფალ შორის უკვე არ არჯულდებით, არამედ რწმენითი და მადლმოსილებით სიყვარულით დამოკიდებულება არის. მეტად ორიგინალურია ანჩის ხატის კარედის ფრთის ზედა სეგმენტში გამოსახული ფერის ცვალება. ურადღებას იპყრობს მაცხოვრის თავზე ორნამენტული მოტივი, რომლიდანაც იესოსა და წინასწარმეტყველებისადმი სხივთა სამი კონა ეშვება. სავარაუდოდ ეს ზეცის სიმბოლოა, რითაც ოსტატმა მამა ღმერთის ხმაზე მიანიშნა. ეს არის ზეჩემი საყვარელი. სხივთა სამი წყება კი თავისთავად განადიდებს წმინდა სამებას, რაც ბუნებრივია ფერის ცვალების დღესასწაულისთვის. სახარების ეულთხრობაში ერთი შეხედვით უხერხულ შეუსაბამობას ვხვდებით. მათე და მარკოს მახარებელთა მიხედვით ფერისცვალების სასწაული ვნების განდობიდან მეექვსე დღეს აღესრულა, ხოლო ლუკას სახარების თანახმად მერვე დღეს. ეს შეუსაბამობა იმ თავითვე განიმარტა წმინდა იოანე ოქროპირის მიერ. მათე და მარკოს მახარებლები ართვლიან ვნების განცხადებისა და ფერისცვალების დღეებს. ისინი ექვს დღეს გულისხმობენ ინტერვალს ამ ორ დღეს შორის. ლუკა მახარებელი კი სათვალავს იწყებს მოციქულებთან უფლის საუბრიდანვე და ამ შემთხვევაში ფერისცვალება მართლაც მერვე დღე გამოდის. საინტერესოა, რა კავშირი უნდა ჰქონდეს მას ფერისცვალებასთან. ფერისცვალების საიდუმლო საკითხავებში პირდაპირ ბრძანებს უფალი: მიხილეთ, რამე თუ ესე არ ხატი, ჩემი მერმისას უფევისაი. ანუ ფერისცვალების დღეს გამობრწყინებული ხატება უფლისა, ეს არის ხატი უფლის მკვდრეთით აღდგომის და ამასთანავე უფლის მიერ გამოხსნილი კაცობრიობის მკვდრეთით აღდგომისა. და ამ თვალსაზრისით აქვე უნდა ითქვას, რომ ფერისცვალების დღესასწაული არის ერთ-ერთი კურთხევა და გაცხადება ხატის დღესასწაულის, ხატის ესთეტიკის. ანუ ფერისცვალება არის ხატი უფლის აღდგომის და ამაღლების და ხატი მართალთა მკვდრეთით აღდგომის. რა მიმართებაშია ეს რიცხვითი მნიშვნელობა იკონოგრაფიასთან? ვარძიის ღვთისმშობლის მიძინების ეკლესიის კედლის მხატვრობაში, რომელიც საკმაოდ კარგადაა დაცული, ცის ისეთ ინტენსიურ შემკობას ვხვდებით რვაქიმიანი ვარსკვლავებით, რომ ფონი თავისუფალი აღარ რჩება. ეს მინიშნებაა მერვე დღესზე, მკვდრეთით აღდგომასა და მარადიულ ჟამზე. ის, რაც ქრისტიანული სამყაროს სხვა ოსტატებმა დიდებიდან გამომავალი რვასხივით მიანიშნეს, ვარძიელმა მხატვარმა სულ სხვა სიტყვებით გამოთქვა. ვარძიის კლდეში ნაკვეთი სამონასტრო ანსამბლი მე-13 საუკუნეების ქართული კულტურის შედევრია. კომპლექსი 1156-1203 წლებში დაფუძნდა და წმინდა კეთილმსახური მეფე თამარის მეფობისას იკურთხა. დაარსების დღიდან სავანე სტავროპიგიალური იყო, რაც კათოლიკოს პატრიარქისადმი დაქვემდებარებას გულისხმობს. მეფე მხოლოდ ქტიტორი, შემწირველი იყო მონასტრისა. მონასტერი ყოველთვის დიდ როლს თამაშობდა ქვეყნის კულტურულ საგანმანათლებლო და პოლიტიკურ ცხოვრებაში. მუქლურჩ ფონზე მაცხოვარი წითელი მანდორლითაა განდიდებული. ეს შეფერილობა ტიპურია ქართული მონუმენტური ხელოვნებისთვის. თუ გავიხსენებ პინწვის, ტიმოთეს უბანს, ატენს, ბოჭორმასა და უბისას, შეიძლება ითქვას, რომ წითელი ცეცხლოვანი ფერის დიდება რამდენადმე ეროვნული ნიშანიც კი არის. ხაზგასმულად ქათქათაა შარავანდები, რაც ხატია უნივთო, თოვლზე უფრო სპეტაკი და ზეზე უფრო კაშკაშა ნათლისა, რომელიც თაბორზე გაბრწყინდა. 2000 წელზე მეტი გავიდა იმ პირმშო ფერის ცვალებიდან. თუმც კი ყოველწლიურად 19 აგვისტოს ეკლესიის შვილთა სულების საჩრდილობლად სიცხისამის განწვალებისა თაბორზე გადმოდის ღვთაებრივი ღრუბელი. ჩვენც გულით, სულითა და გონებით ავიდეთ მთაზე. დაუტევოთ ქვეყნიურის ნედა ფერი. ვიხილოთ ბრწყინვალეზე ციური ნათელი და თავადაც გავნათლდეთ.